კანდიდატია ახლა გამოჩნდა. მე დავიწყებ თუ შეიძლება ყველანაირი ეს თქო მიმართვა ვნახეთ რომ ამორჩეველი მოვიდეს უნდა. პრემიერი ამბობს რომ კახის ძლიერი მანდატი სჭირდება, დავით ბაქრაძე ამბობს რომ ხალხი სახში არ დაждდეთ. მოკეთ ყველა ლიდერი ცდილობს სხვადასხვა ფორმით მიმართოს თავის ამომრჩეველს და მიიყვანოს არჩევნებს და თქვენმა ლიდერმა ასე თქვა რომ მივაფურთხოთ ეშმაკს და მოვიდეთ არჩევნებზე და ეს როგორც წესი ორი ორიგინალური ეს თქო მოწევა იყო არჩევნებზე. სამჯერ მივაფურთხოთ ეშმაკს, რა თქმა უნდა. ახლა ბრძანეთ რომ ჩართვები ქონდათ, მათ შორის ლურჯი მელიების ესენი არიან პრემიერ-მინისტრი, რომელიც იყო ბანკირი, ასევე ენერგომაფიოზი და ბანკირი კახი კალაძის, რომლებიც არჩევნებამდე მოსახლეობას პირდებოდნენ უფასო ფულს, პირდებოდნენ კრედიტების გაუქმებას, განულებას და მე მოგიტანეთ ოფიციალური შედეგები მათი საქმიანობისა, როგორ აუსრულეს ეს ოცნებები ხალხს. ბანკები და ფინანსები აქვეყნებს ოფიციალურ მონაცემებს, რომლის შესაბამისადაც ბოლო 6 თვეში 1546 ოჯახი გამოასახლეს და დატოვეს ქუჩაში. 13000 ოჯახის ქონება გატანილი აუქციონზე და ამ დღეებში გამოასახლებენ. 300000 ოჯახის ქონება დაყადაღებულია და ერთი წლის განმავლობაში მათ გამოასახლებენ აუცილებლად და წარართმევენ ქონებას და დარჩებიან ქუჩაში. ეს არის სოციალური კოლაფსი, სოციალური კატასტროფა. ჩვენ კარგად გვახსოვს ასევე ბატონი ივანიშვილისაგან, ბატონი კალაძისაგან, როდესაც ისინი პირდებოდნენ ელექტროენერგიაზე, გაზზე, ზოგადად კომუნალური გადასახადების განახევრებას, გააორმაგეს გადასახადები და კიდევ შეტანილია სემექსში, ალბათ თქვენ გაიკვირდებათ ყოველდღე ამის ხელდახელ მიწევს. თქვენ იმ დროსაც დადიხართ სემექსში სხდომებზე, როდესაც ტარიფების მატება საერთოდ არ არის წესრიგში. არა, როგორ გეკადრებათ, სემექსის ერთადერთი ფუნქცია არის, რომ ტარიფები გაზარდოს. ისინი ამ დღეებში ამას. მაგრამ მაგალითად ბოლოს ხომაზე წესრიგი ქონდა. არა, როგორ გეკადრებათ, ისინი განხილავდნენ საკითხებს, ამზადებდნენ სამართლებრივ საფუძველს, რომ დამთავრდება არჩევნები, აპირებენ ტარიფის გაზრდას, შეტანილია ოფიციალურ განაცხადებში, მე მონაწილეობა პროცესი დაწყებულია ადმინისტრაციული წარმოება ელექტროენერგიაზე, გაზზე და წყალზე ტარიფების მომატების შესახებ. მოგეხსენება მოსახლეობის ისადაც თქვენ შეგიძლიათ თქვენი პროგრამის ეს თქვენ სწორედ ამას ვამბობ და დამასრულებიეთ ისადაც წირი შემოსავლების 40% კომუნალურ გადასახადებს უკავია და როდესაც ჩვენ მოვალთ სწორედ ამის წინააღმდეგ ვიბრძვით, ჩვენ გამოხავთ საზოგადოების 80%-ის ინტერესებს, რომელიც ამ კასტამ დიდარ ჩაღდა მონოპოლისტა იმას რა ქვია, რომელსაც პოლიტოლოგიაში ეძახიან ოლიგარქებს, დააკაჩაღა ეს მოსახლეობა, დააკაბალა, ჩააგდო გამოუვალ მდგომარეობაში. სწორედ ამ მოსახლეობის ინტერესებს გამოხატავდა არჩევნები. არის ერთადერთი დღე, მაპატიეთ, როდესაც ძალაუფლება გადადის ხალხის ხელში. და ეს ძალაუფლება, გამოყენებულ უნდა იქნეს შემდეგნაირად. ვინც ისინი მოატყვა, ვინც ისინი გადააგდო, ვინც ოცნებები დაუმსხვრია, ზოგი გადახაზო, ზოგს მოუხაზო და ზოგი შემოხაზო. მადლობ, და თქვენ ეუბნებით, რომ აი ესენი არიან ცუდები. რა თქმა უნდა. მაგრამ საკმარისია თუ არა მხოლოდ ეს არჩევნების მოსაგებად? თქვენ რას ეუბნებით ადამიანებს? თქვენ რისი გაკეთება შეგიძლიათ? თქვენ როგორ შეცვლით მათ ცხოვრებას? თქვენ ეუბნებით, რომ აი ესენი ამათ არ უნდა მიცეთ ხმა? მაგრამ უთხარით თქვენ რატომ? აი რას ნიშნავს ჩვენი მოსვლა? ესა ოლიგარქიული მართლობა, რომელიც ლოს პოლიტიკურ ძალაუფლებას, ბიზნესს, ხრავს ბიუჯეტს და თელ იმ სიმდიდრეს ითვისებს, რომელიც კარგს გააჩნია, ქვეყანას გააჩნია, რომელიც სამართლიანად უნდა ნაწილდებოდეს საზოგადოებაზე. ჩვენ სწორედ მემარცხენები, ჩვენი იდეა, ჩვენი ბრძოლის საგანია 20 წელი ამის გამო ვიბრძვით, რომ ეს სიკეთე გადანაწილდეს სამართლიანად საზოგადოებაზე. ჩვენ რას გავაკეთეთ? პირველ რიგის გადაწყვეტილებები ის იქნება, რომ ბიუჯეტს ჩამოვაცილებთ ვირთხებს. არანაირი პრემია, არანაირი დანამატი არ გაიცემა, პერსონალური მანქანები აიგრძალება, ბიუჯეტიდან საწვავის ფული არ გაიცემა, გავაუქმნათ 10 გამგეობას და მუნიციპალური მერის წარმომადგენლები იქნებიან, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტები. საკმარისი ეს აკუმულირებულ თანხით გავაკეთებთ შემდეგ რაიმეს: მუნიციპალურ საავადმყოფოს დავაფუძნებთ, სადაც დიაგნოსტიკა, რომელიც საკმაოდ ძვირია, მედიკამენტები, რომელიც ასევე 10-ჯერ გაძვირებულია, ოპერაციები და შემდგომი რეაბილიტაცია იმ ადამიანებისათვის, ვისაც ამის საშუალება არ გააჩნია, იქნება უფასო, ანუ სახელმწიფოდან დაფინანსებული. მაპატიეთ ერთი წუთით მნიშვნელოვან საკითხებზე ვსაუბრობ. პირველ რიგში, რასაც გავაკეთებთ, უამრავ ადამიანს 10000-ობით თბილისში ეთიშება ელექტროენერგია იმის გამო, რომ გადასახადის ფული არ აქვს, ტარიფის გაზრდილი ტარიფის გადასახადის ფული არ აქვს. ან ასეთი არჩევანის წინაშე პური იყიდოს თუ ელექტროენერგია, ბავშვ გამოკებოს თუ გაზის ფული გადაიხადოს. მათ დაურიგებთ ელექტრო ვაუჩერებს, რომ ზამთარი თბილა და სინათლეში გაატარონ.
Tavarik, ay samartçı mı bati? Evet, nişanlı olan. Ara perimiyor, Ай нахет официальный монацемби эс экспортзе гатанили саконели საქართველოდან адуილია მე ჰაერიდან მოგანი ციფრები ეს ქონება არავს და ხალხი ამას ვერ გძნობს თუ არჩევნებზე თქვენ ფიქრობთ რომ ეს ვთქვათ იგრძნობს ხალხი ამას და არჩევანს გააკეთებს მე რას ვამბობ აი ის სიკეთე რომელიც ითვისებენ იპარავენ ხრავენ ეს ოლიგარქიის წარმომადგენლები და მათი ხელის ბიჭები ეს მოხმარდება ხალხს 41000 სტუდენტ შეწყვეტილი სტუდენტის სტატუსი იმის გამო რომ მათ შობლებს ფული არ ქონდა და ამ ყაჩაღების გადამკიდე რომ შვილის სწავლა დააფინანსებიათ მერია დააფინანსებს ამას და ამდენი ახალგაზრდის სიცოცხლის გადავარდა თქვენ ამბობთ რა დაავადებით თბილისის ბიუჯეტი კი გაძლევთ უბრალოდ შეკეთება ხონდა და ისა თბილისის ბიუჯეტი როგორც არ უნდა დაწრიტოთ ასე ვთქვათ როგორც არ უნდა გამოშიგნოთ ვთქვათ აი ამ პრემიებით მანქანების ბენზინის და ამის ფულით რასაც თქვენ ამბობთ, რას რა პრობლემებს თქვენ ჩამოთვალეთ, იმას არ ეყოფა, რაც არ უნდა უქნათ თბილისის. ეს თქვენ ამბობთ, არ ეყოფა და მე ვეუბნები, ამანიბრად ეყოფა. როდესაც გამგეობებზე, აი, სადაც შეყრილი ყავთ უსაქმური ნათესავები, უსაქმური პარტაქტივი, რო დაიშლება ეს გამგეობები, დაახლოებით 400 მილიონი დაიზოგება. თქვენ რას ამბობთ? 400 მილიონი სოციალურ შეჭირვებულებზე რო გადანაწილდეს თბილისში, დამერწმუნეთ, უამრავ სიცოცხლეს, უამრავ ჯანმრთელობას, უამრავ ბავშვს, გადავარჩე. ერთი მნიშვნელოვანი ძანი შეხედები რო ამისთვის ჭირდება ხარდაჭერა. თქვენ შანსებს ამარჩევნებში როგორ უყურებთ? აი, შაბათს ცხრის ნახევარზე რა ხასიათზე იქნება ლეიბორისტული პარტია? უფრო საინტერესო იქნება საზოგადოება, ქვეყანა და ქალაქი რა ხასიათზე იქნება. ხო, მაგრამ აი თქვენ რა ხასიათზე იქნებით? გეტყვით, უმნიშვნელოვანესი საკითხი არის ასევე თბილისი გადაქცეულია ყომარბაზთა ბუდეებად. კაზინოები და სლოტ კლუბები, რომლებიც გახსნილია შეერთ შემთხვევაში სასწავლო დაწესებულებების წინ, რომელშიც ჩართულია არასრულწლოვნები, ახალგაზრდები, ხშირია შემთხვევები თვითკვლევის, სუიციდის, ხშირია შემთხვევები, როდესაც ქონებას კარგავენ, ინგრევა ოჯახები, მათ ჩვენ დავხურავთ, ხოლო ჩვენ შეგვიძლია და გავიტანთ ქალაქიდან. აუცილებლად დავარიგებთ მედიკამენტების ბარათ, საცოცხლო უშუალოდ მედიკამენტები არსებობს, როგორიც არის წნევის, როგორიც არის გულის საშუალებები, როგორიც არის ტკივილ გამაყუჩებლები. ეს უნდა მივცეთ იმ მოქალაქეებს, ვისაც ამის საშუალება არ აქვს და რის გამოც მათი ჯანმრთელობა და სიცოცხლე საფრთხის ქვეშ არის. უნდა თბილისში მოიშალოს აი სამარცხვინო დამამცირებელი ღირსების შემლახავი, როდესაც დგანან უფასო სასადილოში რიგში წყალწყალო სუპის გამო, რომელზეც გამოყოფილი არის ლარი და 18. სასურსათო ბარათი უნდა კონდეს, უნდა მივიდეს მასში, რა ქვია, სუპერმარკეტში, რაც უნდა ისიყიდოს და გამოიყვებოს ნორმალურად ადამიანურად, ისე რომ მისი ღირსება თავმოყარეობა არ შეიძლება ოჯახში, რადგანაც ხელისუფლების ვალდებულება ის რომ გამოიყვებოს ისეთი მოქალაქე, რომელიც
მისი პოლიტიკის გამო დარჩენილია ქუჩაში მშიერა. ამავე დროს უამრავ უსაკარობს ვანაწილებთ ისე რომ არცერთი კანდიდატი ვერ ისარგებლებს აქ. აი მარტივად ერთი თეთრი არ დაჭირდება. განვახორციელებ მედიკამენტზე მოგაკითხავთ ძალიან ბევრი ადამიანი. ყველას დააფინანსებთ? ყველას მისცემთ ბარას? ვისაც ფული არ აქვს, ვისაც შემოსავალი არ აქვს, ვისი სიცოცხლე და ჯანმრთელობა საფრთხის ქვეშ დგას, რა თქმა უნდა უნდა დააფინანსოთ. უნდა მიიწეს, რა თქმა უნდა დააფინანსოთ. მედიკამენტებზე რომ ადამიანები მოვლენ თბილისის მერიაში, დაგვაფინანსოთ. გათვლილია, საუბარი არის იმ ადამიანებზე, ვისაც ამ შემოსავალი არ გააჩნია. ნაწილს ფარავს საერთო სახალხო დაზღვევა და ნაწილი უნდა და პაროს მუნიციპალიტეტმა დღესაც თბილისის ბიუჯეტში გათვლილი არის მე სოციალურ იმაზე რა ქვია სამედიცინო მომსახურებაზე ერთი პროგრამა არის 60 მილიონი მეორე პროგრამა არის 40 მილიონი მესამე პროგრამა არის თქვენ ამ 2 საათი გქონდათ ამ სტუდიაში მე მაინტერესებს მაგრამ რეალურად ეს ხალხს არ ხმარდება და რა შეხება ვინც არის ქუჩაში რომ ღირსეული საცხოვრისი კონდეს და არ იყოს ქუჩაში როდესაც გასცემ ნებართვას მშენებლობაზე პირობად უნდა დაუდო რომ პირველი სართული იქნება მუნიციპალიტეტი შეიქმნება მუნიციპალური საბინაო ფონდი და მოქალაქეებს ვინც ქუჩაშია მფლობელობაში გადაცემ გაყიდვის გარეშე გაყიდვის შეასახლებს ადამიანს რა თქმა უნდა უნდა შეა აბა 21 საუკუნეში ქუჩაში რო ყავს ხალხი რა ხელისუფლება ხარ შენ რა უცნობებს და რა უცნობებს კოშკს უშენ რა უფლებას ეგ დავაზუსტა იძლევა ესე იგი ნებართვა გაიცემა აპირებული წესია ეს ნებართვა გაიცა გაიცა და პირველ სართულს გადაცემენ და შეიძლება მეორე სართული არა მნიშვნელოვანია თქმა არის 7-დან 10%-ამდე ფართისა შეიძლება მეტი იყოს შეიძლება ნაკლები ხო უთმობს მუნიციპალიტეტს მუნიციპალიტეტი ქმნის საბინაო ფონდს აგრიცხული იდენტიფიცირებული ყავს ისეთი მოქალაქეები რომელსაც საკარი არ დაჭერ და ფლობელობაში გადაცემ არასაკუთრებაში ფლობელობაში ვერ გაყიდის ვერ გაყიდის მაგრამ იცოდა ამოიწურა თქვენი დრო და თქვენ სხვას უნდა წართვათ ეხა დროა მინდა კითხოთ მეორე ტურში ტურს თუ ხედავთ და თქვენი არ გასვლის შემთხვევაში თუ ყავთ კანდიდატი ვისი არდაჭერისკენ არ მოუწოდებთ არავითარ შემთხვევაში ამომრჩეველს ან ვისის მოუწოდებთ. აი ეს თუ გაქვთ ეს თქო ჩამოყალიბებული პარტია. მე ვერ დავიწყებ აქ მარჩიელობას, არა ვარ მეიკერი რომ კოეფიციენტები დავსვა, ახლა ეს ისე იქნება კიდე ხელვა აცხადე. მე დავიწყებ მარჩიელობას, თუ დავიწყებ არ მაინტერესებს, არ მაინტერესებს. ან კალაზე და ელისე. არ მაინტერესებს, ისინი ყველა ერთი ბუდიდან აუფრენილები არიან და ერთი გუნდის წევრები არიან. კიდე ერთხელ ვაცხადებ. 80% საზოგადოებისა, რომელიც დღეს არის, მათ ინტერესებს გამოხატავს ლეიბორისტული პარტია, გამოხატავთ ჩვენ და მე ზადავარ ვემსახურო მათ. ესაა ჩემი რწმენა, ესაა ჩემი იდეა პოლიტიკაში ყოფნის მიზეზი და მე ჩავავს თავაზობ თბილისელებს, მოვა გუგავა და დაგიდგებათ მხარში, იბძოლებს იმ პრობლემების გადასაწყვეტად, გადასაწყვეტად, რომელიც მათ აქვს. მადლობა, დიმიტრი, ოქროსამის გარკვევა ცადე, მაგრამ ამ გადაცემის ფარგლებში აშკარა თუ შეძელი შემდეგისთვის. აუცილებლად ექსპორტზე გატანილი საქონელი, ნახეთ, ესა რა ქვია? აქ ოქრო არ გადაწერია ივანიშვილთან მიდისო ფულიო? ექსპორტს ახორციელებს საგრისიდან იმას რა ქვია, აფეთქებულ და მოპოვებულ რკინის გადაუმუშავებელ ოქროს და სპილენძის მადანის გატანას ახორციელებს ივანიშვილის კომპანია RMG Gold-ი. ეს ცნობილია გიორგი ვაშაძე ახალი საქართველოს დამაარსებელი. დიდი მადლობა. მადლობა. რამე ბატონ გიორგი, ბატონო გიორგი. რამეში თუ ეთანხმებით? კონკურენტები ხართ მაინც ამარჩევნებზე. რამეში აი უსმენდით ახლა? ხაში, ეთანხმები იმაში, რომ ქართული ცნება უნდა დამარცხდეს. და ის საპროგრამო ნაწილში кайდან? მანჩო თანხმებული. მადლობა ბატონ გიორგი გუგავას და მივესალმებით ბატონ გიორგი ვაშაძეს. როგორ ხართ? კარგად. უარდაიღალეთ ამ დარის თურის შემდეგ. არა. მე ძალიან მაგრათ ვარ.